დაგიბრუნდით მეგობრებო, ბურგერ კინგიდან. თქვენი კომენტარები და მოთხოვნები გავითვალისწინა და ბატონი ნიკა დავაბრუნე ვიდეოში ისევ და დღეს ჩვენ გვაქვს ჩელენჯი და ერთმანეთს შევეჯიბრებით სამ ჩიზბურგერსა და ერთ ჰამბურგერში, ვინ უფრო კარგად ან გემრიელად შეჭამს. ან რავი რაღაცას შევჭამთ. სწრაფად. სწრაფად. ვინ უფრო სწრაფად შეჭამს? ვინ უფრო სწრაფად შეჭამს, აი ესე ჩვენ დამხმარე ასისტენტებიც აი, გვყავს. მოიცა, სწრაფად რო შევჭამოთ ეხლა ეგრე არ გამოვა. მაშინ შევირგოთ. ანუ ვიბაასოთ რა, შევაფასოთ მოდი. კი, შევაფასოთ, აი, ყველაზე ნახტი. ბაზარი არა. დავიწყოთ, მოდი. კაი, ვსო, გეყო ერთიანად მოგვეცი, ვსო, ეგ არის. ეს ვინ ეს რა ჯანდაბად გვინდა? ეს ეს არ გვჭირდება საერთოდ, იმიტომ რომ ფრი არ გვაქვს. დავიწყოთ ბურგერის შეფასება. არა, ბურგერი ერთია და ჰამბურგერი სამი. ხო, ჩიზბურგერი. ჩიზბურგერი დავიწყოთ შენ. ჩიზბურგერი, აი საკეთე. შენ როგორ აფასებ საჭმელს? ბიჭო, მე ჯერ შეფუთვით რა, რო არა, ნახე, რო გავხსნი. არა, რო გავხსნი, ედება თუ არა ჩიზბურგერის ყველი, ამას ეკრობა თუ არა. რა დაეკრობა ცივია შეჭემა. ცივია. შეჭემა უნდა ახადო, შიგნით რა დევს? ესა აი? კამერა შენ ნახე? ხო. ესა აი. აა ცილა, ვინც გააკეთა, ეს ბავშვს როგორ გააკეთებს, მე არ ვიცი. არა, მაგარი ყლებობაა, ნახე, მო რა გაცილო. აი ბიჭო, ნუ ხსნი, საჭმელი არ უნდა გახსნა, ისე უნდა ჭამო. კატლეტი ნახე, ბურგერას დაუმატეს ის კატლეტები, ჩვენ რას დაგვაკეთეს ეს შევა. რა გახსნი, ის გახსნი. აი, ბურგერ კინგში ერთადერთი რაღაც რაც მომწონს ეს არის მართლა ოღონდ, რომ სათამაშოს ამორჩევა შეგიძლია ჯუნიორ მენიუში და თქვენ ეხლა კადრებში ვერ ხედავთ, თორე აქ ისინი ვიყიდეთ, მაისური ვიყიდეთ, ნარუტოს მაისური ვიყიდეთ 6 ევროთ. მერე ამოვანათებთ, თუ არ დამეზარა. პრომო გოგონა გამოვა ეხლა და გვაჩვენებს ვაფშე. პრომო კოდი არის D112, ვინმეს თუ დაგჭირდათ, მაგ მაისურის კონკრეტულად. მაგ მაისურის კი. 5 ევრო. 6 ევრო. 5 და 99 ყიდა. კაი მაისურია მე ჯუყო? კი, სხვათა შორის. რას ტყვი? რა, ყველი მაგარია. ხო, არა. მე მართლა კაია. ან ის თუ ეს ყველაფერი რა ღირდა ახლა რა მესმის აი. ესე იგი. ექვს ჩიზბურგერში, ორ ჰამბურგერში და ერთ ცალ 6 ევროიან მაისურში მივეცით 18 ევრო. ეს საქართველოში რო ნახო. რა ფასებიც გაქვს და მერე რო ამბობ, არავინ არ ისო. მე შენ დედას შევეს. ლარნახევრიან ბურგერს რო 5 ლარად მაყიდებ. რა 5 ლარად, სად ნახე 5 ლარად ბურგერი? ჩიზბურგერი 5 ლარი. როდის იყავი ბოლოს, ბრატ? რა ვიცი, შეჩემა, უნივერსიტეტში რო დავდიოდი. რავი, ტოსტი არის 8 ლარი ყის და სად ნახე შენ 5 ლარად ძმაო, კაი წყοβე. ბურგერებს სოციალურებს აცვალე, ძირითადად აჭარაში დავდივარ ახლა. მოდი ახლა გამბურგერი შევჭამოთ. შევჭამოთ ჰამბურგერი. სველია. ჰამბურგერი ისე გიყვარს, ჩიზბურგერი თუ ჰამბურგერი? რომელი? ჩიზბურგერი. იასენი. სველია, მე მგონი ვინც გააკეთა მერე სადღაცას ედოვეს ყველაფერი. ვიდეოში ვერ ვიტყვი ბოლო. ნახე, იმენა მე ჩემი ძმაკაცი რომ უფრო კარაქი წამისვო და უგულოთ რომ მივუგებ რომ აჰა ჭამე შენი კარგიც მოვტან იმენა ეგრეა ეს მეკითხება. რა ეს რა არის ვის უბედავთ? აი პიტრი წვრილი მაგარია. აი წვრილი მართლა კაია. აღარ წვრილია. ჩვენ წინა ვიდეოში არ შევაფასოთ რა. ის ჩიზბურგერი მომეცი მე და კეჩუპს ჩაგისხავ რა, იმას დაეზარა ჩასხმა. ხვალ მიფრინავთ, აქვე მინდა იცოდეთ ეს ვიდეო შეიძლება ხვალევე დაიდოს, თუ არ ალიკანტეს თუ გრიგალია მოფრინდა, ჩემ ყლეს გაფრინდები მიფრია. ასე მიფრინავდნენ ბიჭები ბიცაზე, მაგრამ ეიღვიძენ ეგ. ბოლოს აღმოჩნდნენ ჩემთან ჯაკუზიშია. ჯაკუზი ბრო. ჯაკუზი. არა, ისინი აქ ყურს, რა ქვია ამას, რისი მარცვლებია? ცეზარი, სეზამი. ერთ სორტია. აი ჩემ ეს ბურგერი როგორ უნდა ჭამო, იცი? ვერ გაკაიფებს რა. და უნდა ეს ანუ ორი, სამ ლუკმას შეჭამ. მოდი ამდენ ლუკმას შეჭამ, გინდა? მაშინ ჩიზბურგერი ეს. ხო, ეგ მორჩი უკვე ამას რჩება, მაგას ერთში შეჭამ. გინდა? ჩიზბურგერი და კი. არ ჩემ იმდენი ბურგერი გვაქვს, რომ რა ჩელენჯი იმას ვქნათ? მოდი აბა, ვის უფრო მალე მოუნდება ტუალეტი ამ ყველაფრის მერე რა. მაგას ვიდეოში ვერ მოახვედრებთ. როგორ ტუალეტი რომ მოგვიმინდება? ვაი, რა პრობლემაა მომინდა შენ ჩემა და ეს თუ ამოჭრა რა. ეს ხო იცი რომ უჭრელი კადრია და მნიშვნელობა არ აქვს ამას მაინც არ დავამონტაჟებ. მოდი დაჯერ. აჰა, მოვალ ძმა, იასნია რომ მივაჭინჭრიქე და მოვალ, ხო? რამდენი წუთი ანუ? 6? ეს ეს ვიდეო რამდენ ნახვაზე ავა ეხა? აბა ვნახოთ. წინა ვიდეო, ჭამის ვიდეო, ეს არის ზოგადად ჩეთერული ვიდეოები რა. YouTube-ზე ყოველთვის ისვრის ჭამის კონტენტი, რომ ეს ამით ვკაიფობ. რომ პროსტა ეგეთი ვიდეო მქონდეს არხზე. ეს არის მეორე ეგეთი ვიდეო, სადაც ვჭამ. პირველი ვიდეო აცდა 1000 ნახვას. რა? კი, გადაცდა და კიდები მე იმენა ლეჩნად მე აი იმაზე ვდებ. თუ ეს ვიდეო 1000 ნახვას არ გაცდეს. დაე. რომელი? ეს თუ 1000 ნახვას გაცდეს? 1000 ნახვას გაცდეს. ოკეი, შენ რა დაგიშავა ჩემმა, აი. ხო და ეს ვიდეო თუ გაცდა 1000 ნახვას, მე იმას აზრზე ვარ, რომ სამყარო ტრაქშია. დედა აქ მოწყობილი. მაგრამ ეგ ქეთი ეგიდუნას თუ უყურებენ. უჩი, უჩი. აი, სად იყო ქეთი ეგიდუნას? აუ, იმ გოგო მიდი ნახო იმით რა. შეგიძლია რომ განახო? აი, ფაქი უმითხრა. ჯერ ესპანურად შეაგინა ოღონდ. ყუტა მითხრა რა ჯერ და thank you მეთქი ხა აი. არა, მე ოჯახი ვაგინე, მე გაგო thank you გაიგო მარტო რა. მერე ინგლისურად შემაგინა, მე კიდე ასე შენ დედას შე. ნიკას დაიჭერე რა. რამდენ ლუკმაში რა? დავიწყოთ შეჯიბრი, კაი, მოდი იყოს სტანდარტ 6 ლუკმა. 6? 6 ბიჭო, ძალიან ბევრია. 6 ბევრია. ეს მაშინ არ შეჭამთ ეს. ვაჭრობა ეგრე მიდის, გენაცვალე. უნდა დაიწყო საიდან. ჩემი. რამდენი? 4. 3. 3. 3. გონიათ ვერ შევჭამ? 2. ეს ეხლა ეს ეხლა თქვენ ხო გონიათ რომ მე ამას სამ ლუკმაში ვერ შევჭამ. ეს არის სასიკვდილო ნომერი. სახლში არავინ ეს არ გაიმეოროთ. მოიცა, მაგარი ფოტო გამოვა, უკან ის ჭამს. აქედან რომ შევამზადე ხალხი რომ გამოგიწერო რა. აუ რა ჭაიდო ჩემი. პირველი არ იქნებოდა ეს, რომელი ბურგერით დაიწყეთ ჩადება ბატონო ჯუანშერ? ბურჭულაძე. ხო და ვიტყო რომ მოგებული თავანია. ეს ჩემ შესაძლებლობებს არ ვავლენ. თორე ერთში შეიძლებოდა როგორც გულომ აღნიშნა. ერთში რანაირად ჩაიდე. გადაკეცა, გადმოკეცა. ერთში მართლა ჩაიდე? ჩაიდე? აუ ორში შეჭამა რა. დედამ უტყდა და შეჭამ და დაკეცა აი ეს წერტილია შეედო. მე ესე რაღაცეები აკეთებ. ეგრე შეჭამა. ნიკო, შენ ერთში უნდა ხო გიწევს. ოღრაში. მეგობრებო, კომენტარებში აი იქ და გასპამეთ რომ ოყრას ჩაიჯვი უბრალოდ. მეტი არაფერი. ოყრაში ჩაიჯვი. აი ამ ვიდეოს 2000 კაცი რო ნახავს და 50 კომენტარი რო დაიწერება ოყრას ჩაიჯვი, მერე დაიჯვავ ძმაო. ოყრაში ოყრაში დაიწეროს, აი ოყრაში რა ვინ არის არ ვიცი. მე ეგ სტატისტიკა მაწყობს, რა სწორად გამიგეთ რა. ჯუკო, ოყრაშა ვინაო, არ ვიციო და გეხვეწები. ოყრაშას ფოტო რო ჩავსვათ რა. არა, ოყრაშა არ ვიცი. ოყრაშა არ ვიცი. ოყრაშა არ ვიცი. კაი, ჯუანშერ, შემდეგი ჩელენჯი. ერთ ლუკმაში. ნუ. 8? რა შეიძლება რომ მოვიგონო? ორ ცალ ჰამბურგერს რამდენ იმაში შეჭამ? ჩიზბურგერს. რამდენ ლუკმაში შეჭამ ორ ცალ ჩიზბურგერს? ერთად რო ესე დაადო რა, სიმაღლეზე რო სიმაღლე მოიმატოს. ნახე, მე აგეხსნი ერთ-ერთ რაღაცას რა. ხო. მათემატიკა და ფიზიკა არის ზუსტი მეცნიერება რა. ხო. ეს კი ჩანს დიდი. ხო. მაგრამ ერთმანეთს რო დააწვევი, პატარავდება. შესაბამისად, ჩემი ორი ბურგერი თავიდან რო დაადებ ერთმანეთს. ისე დავკეცავ ესე, გახდება ერთი. მერე ესე გადავკეცავ. ისე ორ ლუკმაში? შეიჭვება ორ ლუკმაში. აა ეს. ჯუგო, ეგრე შენ ხო ძალიან ცნობილი ადამიანი გამოდიხარ უკვე. მიდი. მათემატიკა ზუსტი მეცნიერება. მე ის მაინტერესებს რას ვიგებ? რაზე? აღიარებას. ამა. სახელს და დიდებას. ეგ ისედაც გაქვს, ჩემო, რამე სხვა გინდა. რავი ჯუკო, შენ თუ შეგიძლია, წეღან ფაქიუ რომ მითხრა, მაგ გოგოსაც მე მიყურე მე ჩემი კარგი მიყარ. კაი, ამას აი ამ ორ ბურგერს ეხლა იმის დასამტკიცებლად შევჭამ, რომ მივხვდეთ, რომ ზოგადად ფიზიკა არსებობს და თან ხალხსაც თქვენც გაგისწორდებათ რა. ეს იქნება გავარდნა ვიდეო. ეს ორი ბურგერი რა. ეგ რომელი კანონია ნიუტონის? მეოთხე. აა ორი ლუკმისთვის? მოიცათ ბრატ, მოიცათ. ორი ლუკმისთვის დიდია, კი. ოთხი ლუკმა. გადაღება. ეს სპონსორის შესახებ რატო არ თქვი? არავინ არ ყავს სპონსორი. ალიკანტეს ბურგერ კინგიც, მაო. ევრო და ოთხში რო ბურგერს მოხსენ, სპონსორი კი არა, შენი ძმაა, იმე, რავი, ყველაფერი. აა, ისა? არა, არა. წევრია. ორ ლუკმაში ვერ შევჭამ. ხო, მეც ეგ გითხრა, რომ ორ ლუკმაში ჩემ ყლეს შეჭამ მე. ოპა, ჩაიდე. ორში კი არა, ჩემო სამში ვერ შეჭამ მაგას. არ მინდოს მაგრამ ჯუკო ერთ ხუთ გამოწეს კარგობს. შეიძლება ორ ლუკმაში ვერ შევჭამ, მაგრამ გემრიელი კი არის. თან რო გახსენდება, რომ ამ ყველაფერში კაპიკები. მეტი ევროა გადახდა. აი მართლა რა ქვეყანაში ცხოვრობენ ეს დედამოტყნულები იმენა რა. ჩვენ ფაქტობრივად ნუ ის რო დავიკიდოთ 12 ევრო გამოვიდა რვა ბურგერი. კი. საშუალოდ ეგრეა. ანუ ევროს არაა გადახდილი ბურგერში. ევრო ნახევარი. აი რა. სირცხილი პროსტა მართლა სირცხვილია რა. კოკა-კოლა წვენი ვაფშე? აი ესეთი რაღაც საქართველოში ხო არ არის ისე? ნუ, ანუ ჩემო, ესეთი რაღაცა რო იყოს, ვიღაცა ბებო ქალები მივლენ, ბოთლს მიუშვერდნენ, ჩამოასხამენ, წაიღებენ მეტროს წინ გაყიდიდნენ და რატო იქნება? ანუ ეს და აბა შემოვდივარ ხო და ვიღებ. რა? იმას. ეგრე რა. ჩვენ ეგრე ავიღეთ რა. ჭიქები თქვენ გამოგართვით და ისე ჩამოვისხვით. იმედია ამ ვიდეოს ჩემი სიდედრი მომავალი არ უყურებს, თორემ უარია ძმა. სად განჭვრიტა ხო ხედავ? ეხლა ვიღაცების მოკითხვა შემიძლია და ანუ მე რო ვიტყვი აი ვიდეოში გახსენე, ხედავ როგორ მიყვარხარ? მე, მოდი დიტი მოვიკითხოთ ჩვენი ძმა. კი. მეორე ვიდეოა ჩვენ დიტიას ვიკითხავთ, წინა ვიდეოშიც მოვიკითხეთ. ამ ვიდეოშიც. ვაფშე მაგარი შანსი. მიდი დაურეკე. დაურეკავ ეხლა. ვიდეოში მოხარ. მაგრად გაუსწორდება, მიდი. კონტენტში არ ჩაიჯვათო, ეგ მომწერა რო უთხარ ვიდეოს ვიღებ. მე კომენტარებში დაგვიწერე ეხლა ჩავიჯვით თუ არა. ურეკავ, მაგრამ აი. კაი რა დიტი რა. მიპასუხეთო. არ პასუხობს. მიხვდა რომ შეიძლება ვიდეოს გამო მირეკავენ. არ გვიპასუხა. არა უშო დიტია, მაინც მიყვარხარ. რა, მალე ჩამოდი რა. ბოდიშ რა, თან ჩემ შეყვარებულს რომ მაგარი ეჭვიანი ტიპია და რა შვები ახლაო და რო გავიგო რომ ბურგერს ჭამდი YouTube-ის ვიდეოში არ დამიჯერა. საეჭვო კაცი ხარ შეჩემაო, პირდაპირ ეგრე მომწერა. საჭო ხალხი. ისე გორელებმა ჭამით იშოვეს ფულის, მაგრამ. გორი ჭამით და Starlink-ით არის ცნობილი. მან არ მომიყვანთ, პროჩი წიხლს გაიკეთებ ეხლა იმნაირ ხასიათზე. კიდევ კაი YouTube-ს არ ესმის ქართული ენა. აზრზე არა. ხო? აა, ფაქიოზე ჯარიმაა. გაუშვი ბიჭო მაგას ხელი გაუშვი, კამერა მოძრაობს მერე. ბიჭო. ეს 10 ოყროსადე მაგარი სირი ოპერატორი ყავს და ახალი ოპერატორი მე მგონი ამაშია პრობლემა რა, რომ შენი ვიდეოები ნახავს ვერც. სასახსნელია ოპერატორი. მე ამას ფულს არ გადავიხდი. კიდე მაგინებს ის გოგო რა უნდა? უშინდიდეს. აა, შენ მე ნაყინიც მეკუთვნის. მეიტანე ჩემი და მოგიტანე. ბარემ ნაყინი წინას უთხარი რა 560-ო რა. 560-ს აი სკრინიო რა. მოგეცემ. აქ ამაქწი ჩეკიდა. აა, ამას ვერ წავიდე. ტელეფონშია და. კაი, ნაყინს მერე შევჭამთ. სწორი ახლაც დავაყოლებდე. ვიდეოში რო გეთქვა? რა. ნაყინი როგორი იქნებოდა? ნაყინი იქნებოდა აი ესეთი. მე მეთქი ტელეფონი დაუჯდათ ხო? უთხარი რომ იმის ნაყინიო რა, იმის 5 6 0-ιο. 5 6 0. გავბრუნდები ახლავე. აი როგორც ხედავთ, ჩემმა ასისტენტმა მომაწოდა ჩემი ნარუტოს მაისური. კარგად გამოაჩინე შეჩემა ხელები გეფარება რა. ნარუტო და სასკე ჭამენ იმას, რა ქვია. ჩანს ხო? კაია, კაია, კაია. ო, კაია. აი სერიოზული მაისური. წინ როგორც ხედავთ, აქვს შინობის სიმბოლო და ბურგერ კინგის ლოგო. პირობას გაძლევთ, რომ 100 000 გამომწერზე გაათამაშებთ. 100 000 გამომწერზე გავათამაშებ. მე ვიყო ჩათლახი, თუ ეს 100 000 არ გავათამაშო. მე ვიყო ბოლო დონისა ნაგავი. ეს ამოუჭერით მერე პატომაც ეგრე თქვა, რომ წვერს გავიყვარსავ 100 000 რო ავალო, მაგრამ მე სიტყვის კაცი ვარ, მე ხო თმამ ხო მოვიჭერი, თმამ მოვიჭერი. რამდენზე? რა რამდენზე ევროპაზე რო გავედით. აი იასნია. აჩი, რა ვერ ჩამოას. კაი, არ გინდა, არ გინდა აჩი. არა, არა, გვინდა. გვინდა, დამიჯერე გვინდა. აა ვახ. კიდე მწერს, არ ჯერა. აი ამ ვიდეოს აუცილებლად. მიდი, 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 ჩართე, ჩართე თუ გინდა. კი, ნამდვილად ვიდეო ჭამის კონტენტს ვიღებთ, აი ესე. აი ეგ არის კამერა, აი ეგ უკვე გაძვევილი საჭმელი და ამ ვიდეოთი შენ ამ ვიდეოში მოხდი. და იამაყებ რომ ნიკუშა ნამდვილად ასე რომ ჩემი არხი გამოიწერე, ჩემი არხი გამოიწერე, მეგობრებს გაუზიარე, მეგობრებს გაუზიაროს ყველას. აი ესე Facebook-ზე ყველგან გააზიაროს. და მეგობრებო, მოდის ჩვენი ნაყინიც. ტელეფონი დაუჯდათ ხო მაგარი კაცია თქო YouTube-ით ვიდეოს იღებს თქო და გამოგატანეს. მადლობა. ეს ეს რა? ეს რა ჯანდაბისაა? რა არის ნაყინი? მოყობა. ფასიანი ნაყინი არა აქვთ? ამ ერთი რო გირებ. ამათი დედაც მოვტან თუ არა? ერთი ნაყინი მომიტანე რა. კარამელი რო ეს. გეხვეწები, მოგცემ. აჰა, გავნო იმენასაშინელი ნაყინია. მე ესეთი ის არ მიყვარს ამ გემოზე. რა ასხია? გინდა დაგიხე. ჰა. ერგულე რო ქონდეს. რაღაც ეგეთია, ნახე ჯერ. ეს? რაღაც ტემპრულე რა. რაღაც ფორთოხლისავით ტკბილი რო აი შოკოლადი. აი შეშემა ჭამე თუ გინდა მე არ მინდა. აა ერთ წამი უნდა გავსინჯო რის გემო აქვს ამას, რის გემოზეა დასმული. მოკლედ ჩვენი ჭამა უკვე გადავიდა ღრეობაში. ასე რომ ღრეობით დაგემშვიდობებით. თუკი სიყვარული აა ხვალე გვაქვს ხვალე დღეს გამთენიისას რომ მივდივართ, ხვალე ჩავალთ ღამის 12-ზე თურქეთში, ასე რომ ღმერთი არ გაგვწირავს. რაღაცა იქნება. აი აქეთაც დააჭირე, აი წინ ჯერ არ დააჭირო. მოიცა? ჩემები უნდა მოვიკითხო, მოიცა ერთსა. მიდი. ხალხი უნდა მოვიკითხო. მადლობა ბიჭებო რომ მიყურებთ და გამისპამეთ ნიკუშა და გულები ისევ რომ როგორც წინა ვიდეოში აი ეგ გამისპამეთ. 5 ევრო დაგიჩნდება ჩემ. კაი, არ გვინდა? 5 ევროში ლიტრში ვიყიდი 20 ნაკლი. კაი, წავედით. ეგ არის. დააჭირე.